ხშირად აი კლასშიც იტყუება ხოლმე მეგობრებთან ბავშვი, რომ აი თითქოს რაღაცა მშობლებზეც იციან ტყუილები აღიარებისთვის, უკვე მერე ვთქვათ 7 წლის მერე იცდილობს, რომ იქ სოციუმში ადგილი დაიმკვიდროს, რომ აღიარონ მეგობრებმა, ხო? აი 12 წლამდე უფრო წამყვანია მშობლების თემა და მერე უკვე გარდატეხის ასაკში მშობელი აღარ არის ავტორიტეტი, მერე უკვე ავტორიტეტია ის მეგობარი, ის თანატოლი, ვისთანაც დროს ატარებს. და იქ შეიძლება მოიტყუოს მერე, რომ იქ მოიპოვოს აღიარება, ხო, რომ რაღაცა ესე ეგეც ხშირად არის ხოლმე. აბსოლუტურად გასაგებია ესეც, ამიტომ სანამ ბავშვი მივა იმ გარდატეხის ასაკამდე, მანამდე უნდა იყოს აბსოლუტურად ესეთი გარემო მხარდამჭერი, რომ ბავშვი გრძნობდეს, რომ მე შენ გიგებ, მე შენ გხედავ, მე შენ გისმენ და ყოველთვის რაც არ უნდა მოხდეს, მე შენ გიღებ ისეც, როგორიც ხარ. შენი მოვლინება ჩვენ ოჯახში არის დღესასწაული და ზუსტად ასეთი შვილი მინდოდა, როგორიც შენ ხარ. აი ამას სიტყვიერადაც უნდა აღჟღერებდეს მშობელი და ამას ბავშვი უნდა გრძნობდეს კიდევაც. მთავარია რას გრძნობს ბავშვი, ხო? ბავშვი უნდა გრძნობდეს, რომ მისი არსებობა იმ ოჯახში არის დღესასწაული. და სანამ ის იმ ოჯახში არსებობს, ეს დღესასწაული არ თავდება და ზუსტად ასეთი მოსწონთ, როგორიც არის და არა მარტო უყვართ, მოსწონთ და ხელს უწყობენ მის განვითარებას, მისი ნიჭების გამოვლენას. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, რომ როგორ მივხვდეთ რისი ნიჭი აქვს ჩემ შვილს. აი, ჩემი აზრით, ამაზე იოლი მისახვედრი არაფერი არ არის, თუ უსმენ და აკვირდები ბავშვს, ყველაფერი შენს წინ არის. თუ უსმენ ბავშვს და ესაუბრები და ყველა თემაზე განიხილავ, რატომ მოხდა, აი თუნდაც ტყუილის თემაზე, რომ გავაგრძელოთ ეს ტყუილის თემა, ვთქვათ მოხდა და მოიტყუა ბავშვმა, ხო? ეს მთავარი ეს ფაქტი არ არის, მთავარი არის, რომ გამოვიკვლიოთ რამ გამოიწვია ეს ტყუილი, რა იყო მოტივაცია ამ ტყუილის და გულახდილად დაველაპარაკოთ ბავშვს ყოველგვარი ჩხუბის და ყვირილის გარეშე. მშვიდად, ყველა თემაზე შეიძლება მშვიდად საუბარი. მესმის, რომ ეს მშობლისთვის რთულია, მაგრამ ზუსტად ეს არის მშობლად ყოფნის ხელოვნება, რომ ჩვენ ეს შევძლოთ, რომ მშვიდად ნებისმიერ თემაზე დაველაპარაკოთ და გავიგოთ ის მოტივაცია, რის გამოც მოიტყუა ბავშვმა. და ყოველთვის მივაკვლევთ იმ მოტივაციას, ყოველთვის რა მიიყვანა აქამდე და ყოველთვის შეიძლება მერე იმის შეცვლა. აი ყოველთვის შეიძლება. არის ესეთი მაგალითი, ერთ-ერთი ფსიქოთერაპევტი ყვება, რომ ბავშვი არ იყო აღიარებული ოჯახში, არ ეცალა არც დედას, არც მამას, ორივე მუშაობდა და ძალიან აკლდა მშობლების სითბო, ყურადღება, ბიჭი იყო და ეს ყველაფერი მიდის მერე აგრესიაში, ხო, როგორც თავიდან ის ანდაზა რო ვთქვი, ხო? და აღმოჩნდა, რომ ეს ბიჭი აწვალებდა, მერე იქ გადიოდა სადღაც მინდორში და მატლებს იმას სულ რაღაცა ჭრიდა, შიტს დაიჭერდა და ღერა-ღერა აცლიდა ამ იმას ბუმბულებს და რაღაცას ტიკად კლავდა. და ვიღაცამ დაინახა ეს და მერე გამჟღავნდა ეს ამბავი და უნდოდათ რაღაცა ფსიქიატრთან წაყვანა, მაგრამ აღმოჩნდა եմ ფსიქოთერაპევტთან, რომელიც ყვება ამ ამბავს და როცა დაელაპარაკა გულწრფელად, გაიხსნა ეს ბავშვი, აღმოჩნდა, რომ ძალიან აკლდა დედაც და მამაც და მერე მშობლებთან გასაუბრების შედეგად დათანხმდნენ ეს მშობლები, ბოდიში მოუხადეს ბავშვს ორივემ და უთხრეს, რომ ეს აღარ განმეორდება, კი ვარ ჩვენ დაკავებული, კი გვაქვს ეს ვალები და იმიტომ ვმუშაობთ ამდენ სამსახურში, რომ ეს გადავიხადოთ, მაგრამ შენ ხარ პირველი და მერეა ყველაფერი. მერეა ყველაფერი და დღეიდან ყოველ კვირას ერთად გავატარებთ, წავალთ იქ, წავალთ აქ, დაგეგმეს ეს ყველაფერი. აბსოლუტურად შეიცვალა ეს ბავშვი, რა თქმა უნდა, აღარც აზრად აღარ მოსვლია მერე ესეთი რაღაც სისასტიკეების კეთება. მერე ამ ბავშვსაც დაელაპარაკა ეს ფსიქოთერაპევტი და იგივე უთხრა ამ ბავშვს, რომ შენც, აი მშობლებმა შენ მოგიხადეს ბოდიში და შენ ვის უნდა მოუხადო ბოდიში და ბავშვმა თვითონ თქვა, რომ მე წავალ იმ მინდორში და იმ ცხოველებს თუ ფრინველებს თუ ჭიებს ყველას ბოდიშს მოუხდი, რომ ესეთი ზიანი მივაყენე და მე რაღაცნაირად რომ გამოვისყიდო ეს ყველაფერი, ძალიან ბევრ ჩიტების სახლს გავაკეთებ და დავკიდებ ჩემ ეზოში, ჩემს უბანში ხეებზე, რომ იქ ჩიტებმა შევიდნენ რაღაცა აკენკონ და დაუყრის ანკენკს და თბილად იყვნენ და მართლაც გააკეთეს ეს ყველაფერი, მართლაც გაკეთდა ეს ჩიტების ეს პეტერა სახლები დაკიდეს იქ ხეებზე და. აბსოლუტურად შეიცვალა ყველაფერი. ანუ ის დეფიციტი, რაც ბავშვს ჰქონდა ამ სიყვარულის, ყურადღების დეფიციტი, გაგების, მოსმენის, ეს რო ამოივსო, აბსოლუტურად შეიცვალა ეს ყველაფერი.